გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. კორუფციული სკანდალი და საპრეზიდენტო კანდიდატი გახდება თუ არა ეს საკითხები უმრავლესობიდან რამდენიმე დეპუტატის გასვლის მიზეზი. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ თუ კორუფციულ სკანდალზე სახელმწიფო გუნდის წევრების მონაწილეობა დადასტურდება, ის თავის ადგილს უმრავლესობაში ვეღარ დაინახავს. დღის ამბების მიერ მოპოვებული ინფორმაციით უმრავლესობაში რამდენიმე დეპუტატი გუნდის დატოვებაზე სერიოზულად ფიქრობს. უმრავლესობის უხუცესი წევრი რევაზ არველაძე იქნება ამ თემაზე ჩვენი სტუმარი. სკანდალი თავდაცვის სამინისტროში შეიარაღებული ძალების 3 წარმომადგენელი საბრძოლო ვაზნების გაყიდვის გამო სამხედრო პოლიციამ 29 აგვისტოს დააკავა, მაგრამ ფაქტი არ გახმაურებულა. მიზეზად სამხედრო პოლიციაში დღეს გამოძიების ინტერესები დაასახელეს. ექსპერტები კი მინისტრის პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე საუბრობენ. რა განვითარება ექნება თავდაცვის სამინისტროში დაწყებულ სკანდალს, ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. გადაცემის პირველ ნაწილში გიგი უგულავა და ზაალ უდუმაშვილი ჩაგვერთვებიან, რეკლამის შემდეგ კი გია ნოდიას მოусმეთ. ევროპული საქართველოს დაკვეთით შესრულებული კვლევა, რომელშიც დავით ბაქრაძე ლიდერობს, ვინ როგორ აფასებს და რა მეთოდოლოგიით ჩატარდა სოციოლოგიური კვლევა. ამ თემებზე ვისაუბრებთ დღის ამბების სტუმრებთან. მივესალმები ჩვენს პირველ სტუმარს, საპარლამენტო უმრავლესობიდან რევაზ არველაძეს. მადლობა ბატონ რევაზ, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ძალიან ჩვენი წყარო გვეუბნება პარლამენტიდან, რომ აკაკი ზოიძე, ლევან კობერიძე, რომან კაკულია და რევაზ არველაძე ფიქრობენ საპარლამენტო უმრავლესობის დატოვებაზე და ამის მიზეზად გვეუბნებიან თქვა საპრეზიდენტო კანდიდატი, ასევე სახელდება კორუფციული სკანდალი. რეალურია თუ არა ეს ინფორმაცია? ჩვენ გვახსოვს თქვენი ინტერვიუ დაახლოებით 1 თვის წინ გაზეთ ახალთაობაში, სადაც ამბობდით, რომ ძალიან ნეგატიური მხარეები და ასპექტები აქვს იმ პროცესს, რომელიც საპრეზიდენტო კანდიდატის ირგვლივ დაიწყო ქართულმა ოცნებამ და რომ პარტიას არ ყავს გუნდის შიგნიდან საპრეზიდენტო კანდიდატი. ბატონ რევაზ, გესმით ჩემი ხმა? არ ვიცი, მე ვერ ხედავ. ბატონ რევაზ, მესმის თქვენი ხმა, ესე იგი თქვენ თუ გესმით? კი, გვესმის, გისმენთ. ხო, მე არ ვიცი ახლა ვინ ავრცელებს ამის თანაჭორებს, არაფერი ამდაგვარი არ ყოფილა, არასდროს მე არ მithქვამს, რომ უმრავლესობას დავტოვებ იმის გამო, რომ საპრეზიდენტო კანდიდატად არ არის წარდგენილი. ჩემი მოსაზრება იყო ადრევე, რა შევთავაზე კიდევაც უმრავლესობას, რომ ქართულ ოცნებას თავისი კანდიდატი ყოლოდა საპრეზიდენტო არჩევნებზე. თუმცა მე არასდროს არ მithქვამს, რომ თუ ესე არ იქნება, მე ან პარტიას დავტოვებ, ან ფრაქციას დავტოვებ და ასე შემდეგ. პირიქით, მე ვთქვი, რომ რაც იქნება გადაწყვეტილება უმრავლესობის, მე იმას დავუჭერ მხარს. მე პირდაპირ აქვე შემიძლია გითხრათ ალალად, რომ რა თქმა უნდა არჩევნების დროს მე მხარს დავუჭერ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას, უფრო მეტსაც გეტყვით, რომ იმ წრეში, სადაც მე ვარ, ეს იქნება ტექნიკური უნივერსიტეტი, ენერგეტიკის აკადემია, საინჟინრო აკადემია თუ ის სამეგობრო წრე, მე ეხლაც ვეწევი აგიტაციას ქალბატონი სალომეს სასარგებლოდ და მე დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვება პირველ ტურში იქნება. ბატონ რევაზ, რაც შეეხება კორუფციულ სკანდალს, რომელზეც გვეუბნებიან, რომ საპარლამენტო უმრავლესობაში არსებობს კითხვები და გუნდის წევრები ლიდერებისგან ამ თემაზე ითხოვენ პასუხებს. პირადად თქვენ იმ ჩანაწერების მოსმენის შემდეგ, რომელიც მედიით გავრცელდა, გიჩნდებათ თუ არა კითხვები და კმაყოფილი ხართ თუ არა საქართველოს მთავარი პროკურატურის მუშაობით გამოძიების ტემპებს გულისხმობ? იცით რა, ამაზეც მე არ მინდა რომ ძალიან ახლა გავრცობილად მე უსმენ ხოლმე სხვებს. სამწუხაროდ მე ესეთი შთაბეჭდილება მიჩნდება, რომ უმეტესობას უფრო თავისი ინტელექტის წამოჩენა უნდა, ვინმე რაიმე იმის თქმა, რომ აი რა ესე არის ან ესე იქნება, ხო? ამის თქმა როგორ არის და როგორ იქნება, მხოლოდ გამოძიების დასრულების შემდეგ შეიძლება. მე პრინციპში მიმაჩნია, რომ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, ესე თუ ისე, რა თქმა უნდა ნაკლოვანებები, მაგრამ სახელმწიფო გვაქვს და სახელმწიფო ინსტიტუტებს გარკვეული ნდობა უნდა გამოუცხადოთ. მე მჯერა, რომ სამართლიანად წავა გამოძიება და საბოლოოდ დაიდება შედეგი. ახლა ვის სასარგებლოდ იქნება და რის სასარგებლოდ იქნება, გამოჩნდება, რომ სამთავრობო წრეებში არსებობს კორუფცია, თუ ეს გამოჩნდა, რა თქმა უნდა ეს უნდა მოიკვეთოს. რა თქმა უნდა სახელმწიფოში მინიმუმამდე თუ არა ნულამდე უნდა იყოს დაყვანილი ის, რომ
სახელმწიფო წრეები კორუფციაში იყვნენ ჩართულები. მაგრამ კიდევ ლაპარაკობ, მე ამის პროგნოზებს ვერ გავაკეთებ, როგორ იქნება. არ გავაკეთებ უბრალოდ მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა მჯეროდეს ერთი მხარის ან მეორე მხარის. პირადად თქვენ ამ ჩანაწერების მისმენის შემდეგ კითხვები დაგიჩნდათ? მე შეიძლება ძალიან ბევრი კითხვები გამიჩნდა, მაგრამ ამ კითხვებს მე ჩემ თავში ვსვამ და ჩემ თავს ვპასუხობ ამ კითხვებზეც რა შეიძლება იყოს. მაგრამ მე სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ეხლა სახალხოდ გამოვიტანო ეს ჩემი აზრები და ბოდიში და ჭორაობა დავიწყო ამ საკითხებზე. თქვენ არ გსურთ სახალხოდ ამ თემაზე საუბარი და საჯაროდ, თუმცა გუნდის ლიდერებთან თუ გქონდათ საუბარი? არა, ამ საკითხზე არავისთან არ მქონია მე საუბარი ნამდვილად. და როგორ ფიქრობთ, გამოძიება არის იმ ტემპებით მიდის, როგორც ამას საზოგადოება ითხოვს, როგორც ამ საკითხის მიმართ საჯარო ინტერესია? ამასაც ვერ ვიტყვი მე, იმიტომ რომ საგამოძიებო პროცესში მე უნდა ვიყო ან გამომძიებელი, ან ადვოკატი, რომ ვიყო ჩართული საგამოძიებო პროცესებში. ხო, მე არა ვარ ჩართული და ვერ ვიტყვი, ისე მიდის თუ არა, როგორც ითხოვს ამას საზოგადოება. თუმცა თითქმის ერთი თვე გავიდა, მას შემდეგ რაც პირველი ჩანაწერი მოვისმინეთ და დღემდე არ მიგვიღია ჩვენ კითხვაზე პასუხი, არის თუ არა ეს ჩანაწერი ავთენტური. თუ ამდენი დრო ჭირდება პროკურატურის მხრიდან იმის დადგენას, რომ გვითხრან ეს ჩანაწერი არის ნამდვილი თუ ის არის ფალსიფიცირებული? ხო, ალბათ იცით რა არის შესაძლებელია ამისათვის პროკურატურას კიდევ სჭირდება რომ საერთაშორისო ექსპერტები ჩართოს, ან რაღაცა ამდაგვარი კიდევ ლაპარაკობ. ეს შეიძლება პასუხი დაიდოს ერთ დღეში, ეს შეიძლება პასუხი დაიდოს რამდენიმე თვეში. მე ამაზე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემ კომპეტენტურობას ვერ ვენდობი. რამდენ ხანში უნდა დაიდოს ამის პასუხი. მადლობა ბატონო რევაზ. ყოველთვის გამოძიების მსვლელობა არ ემთხვევა საზოგადოების მოთხოვნებს. გამოძიების შედეგებზე იქნება თუ არა დამოკიდებული თუნდაც თქვენი ყოფნა საპარლამენტო უმრავლესობაში? უკაცრავად ვერ გავიგე შეკითხვა. ამ გამოძიების შედეგზე იქნება თუ არა დამოკიდებული საპარლამენტო უმრავლესობაში თქვენი ყოფნა? მაგალითად, დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ თუ დადასტურდება ის ფაქტი, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები ჩართული არიან კორუფციულ სქემებში, ის ვეღარ დაინახავს ქართულ ოცნებაში თავის ადგილს. არა, მე არ ვეთანხმები კომიტეტის თავმჯდომარის ამ მოსაზრებას. მე ვთვლი, რომ თუ გამოჩნდება, რომ კორუფციაში არიან ჩართულები, ისინი უნდა მოიკვეთონ და სწორედაც რომ სუფთა ხალხით უნდა შეივსოს. სუფთა კაცი არ უნდა წავიდეს აქედან. ამიტომ აი მე სწორედ პირიქით მოსაზრებაზე ვარ, რომ ვინც არის წესიერი, ვინც არის სუფთა, უნდა დარჩეს პარტიაშიც და უმრავლესობაშიც და აი კორუმპირებული წასულების ნაცვლად სწორედაც რომ სუფთა ხალხი უნდა მოვიდეს. ვინ არის კორუმპირებული და ვინ არა, ალბათ ეს საქართველოს მთავარმა პროკურატურამ უნდა გითხრას და იმედია გამოძიება დადებს დროულად შედეგს. მადლობა საპარლამენტო უმრავლესობის უხუცეს წევრს რევაზ არველაძეს, ახლა კი ზაალ უდუმაშვილთან გადავალთ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრთან. მოგესალმებით ზაალ, მადლობა რომ ხართ დღის ამბების სტუმარი. პირველი კითხვა უნდა დავსვა თავდაცვის სამინისტროს სკანდალთან დაკავშირებით. ჩვენ დღეს გავიგეთ, რომ სამხედრო პოლიციამ 29 აგვისტოს დააკავა შეიარაღებული ძალების 3 წევრი, ეს ადამიანები საბრძოლო მასალას ყიდიდნენ. როგორ ფიქრობთ, რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმეს და რატომ დამალა თავდაცვის სამინისტრომ, როდესაც თითქმის თვენახევრის წინ 3 თანამშრომელი ასეთი მძიმე ბრალდებით აიყვანა? გითხრეს ოფიციალურად, რომ ეს მოხდა გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, სწორედ მთელი პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ დღეს გავიგეთ ამ სკანდალის შესახებ, რომელიც მოხდა დაახლოებით თვენახევრის წინ. რა შუაშია გამოძიების ინტერესები, ადამიანები კონკრეტული დამნაშავეები, კონკრეტულ დანაშაულზე არიან დაკავებულები და საქმე ეხება ტყვია წამლის გაყიდვას შეიარაღებული ძალების სამხედრო ბაზიდან, ხალხო. ეხლა ამაზე მეტი სკანდალი რა უნდა მოხდარიყო ქვეყანაში, ხო? რას ელოდებოდნენ, რომ ეს ისე ჩაიფარცხებოდა და ისე დაიმალებოდა, რომ ვერაფერს ვერ გაიგებდა. ამის იმედი ქონდა სწორედ იზორიას, რომ იქნებ ეს საქმე ისე გასულიყო,
რომ არავის არაფერი არ გაეგო, თუმცა როგორ მოხდებოდა ეს მე ვერ წარმოვიდგენ, იმიტომ რომ სასამართლო ხომ უნდა გაიმართოს. რეალურად ვიღაცამ ხომ უნდა იმსჯელოს ამ საკითხზე, ასე რომ ამის ჩაფარცხვა ვერაფერ არ მოხდებოდა, უბრალოდ ცდილობდნენ რომ წინასაარჩევნო პერიოდში არ გამხდარიყო ეს მაინც სკანდალის მიზეზი, თუმცა კარგია რომ ყველაფერი გაირკვა, ვინაიდან ეხლა ჩვენ ვიცით რომ არა მხოლოდ შეერაღებული ძალები საქართველოს თავდაცვის სისტემა, ისე როგორც მთელი სისტემა, სახელმწიფო ვერტიკალი არის პრაქტიკულად ჩამოშლილი და ჩვენ ვხედავთ რომ სადაც სამხედრო ბაზიდან ტყვია წამოსყიდა, მე სიმართლე ვკითხავ, ძალიან დიდი ხანი ეს რაღაცა არ გამიგია, ალბათ შევარდნაძის დროიდან მოყოლებული არ გამიგია რომ სამხედრო ბაზა ფაქტი იყო 2002 წელს. დიახ, სწორად მახსოვს ეთყობა, იმიტომ რომ შევარდნაძის პერიოდში არ მახსოვს რომ სამხედრო ბაზიდან იყიდებოდეს შეერაღება და ტყვია წამალი და ამასაც მოვესწარით უკან, ამასაც მოვესწარით ახლა. და შესაბამისად, როდესაც ახლა ექსპერტები ამბობენ, რომ ლევან იზორიას პასუხისმგებლობა უნდა დადგეს, დიახ, 100% ვეთანხმები ამ მოსაზრებას, იმიტომ რომ ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი არის თავდაცვის მინისტრი. რაც მის უწყებაში ხდება, ყველაფერზე პასუხისმგებელი არის თავდაცვის მინისტრი და აუცილებლად უნდა დადგეს იზორიას პასუხისმგებლობა. საპარლამენტო ფორმატში ნაციონალური მოძრაობა ამ საკითხს დააყენებს? აუცილებლად დავაყენებთ ჩვენ და მოვითხოვთ კიდევაც, რომ მინისტრი მოვიდეს საპარლამენტო ფორმატში სასაუბრად. რაც შეეხება კვლევას, რომელიც არის ჩატარებული ევროპული საქართველოს მიერ და დღის გამოქვეყნდა მისი შედეგები, ეს პარტიის დაფინანსებით კომპანია BCG-მ ჩაატარა, საველე სამუშაოები იყო 15-22 სექტემბერი, გამოკითხულია 1505 ადამიანი, სამსაფეხურიანი რანდომირებული მეთოდით მოხდა შერჩევა, საქართველოს მოქალაქეები 18 წლის ზემოთ გამოიკითხნენ, ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით ქვეყნის სრული მასშტაბით ჩატარდა ეს კვლევა, კვლევა ეფუძნება გამოკითხულთა აზრს და მისი ცდომილება, როგორც ევროპული საქართველოს წარმომადგენლები ამბობენ, არის 2-3% ინფორმაცია სხვა ფაქტორების შესახებ, რომელმაც შესაძლოა გავლენა მოახდინოს გამოკითხვის შედეგებზე, არ არსებობს და მონაცემები, რომელიც გვეუბნება, რომ 13.2 გამოკითხულების მხარს უჭერს ევროპული საქართველოს კანდიდატს დავით ბაქრაძეს და ასევე გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს გრიგოლ ვაშაძეს 13%, ქართული ოცნების კანდიდატს 10.2%, შალვა ნათელაშვილი 4.6% და სხვა კანდიდატები 3%. როგორი შეფასება გაქვთ ამ კვლევასთან დაკავშირებით, რადგან ჩვენ მუდმივად გვესმის თქვენი თანამოაზრეებისგან, რომ სწორედ გრიგოლ ვაშაძე არის კანდიდატი, რომელსაც გამარჯვებამდე ძალიან ცოტა დრო დარჩა. მე ზუსტად ამ მოსაზრებაზე ვრჩები, თქვენითიც დაამთავრეთ კითხვა. მე არ დავიწყებ ახლა ამ კვლევის შეფასებას, იმიტომ რომ მე არ ჩამითვალონ ჩვენო პოლიტიკურმა ოპონენტებმა, რომ მე რაღაც თავს ვესხმი პარტიას და მათ მიერ ჩატარებულ კვლევას, ზედმეტ შეფასებას არ გავაკეთებ, უბრალოდ ვიტყვი ერთ რამეს, რომ ჩვენ გვაქვს კვლევის შედეგები, რომელიც ცოტა ხნის წინაც გამოქვეყნდა, Edison Research-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, რომელსაც ჩვენი მხრიდან უფრო მეტი სანდოობა აქვს და მე ვფიქრობ საზოგადოების მხრიდან უფრო მეტი სანდოობა აქვს და რატომ? იმიტომ რომ ეს კვლევა ჩაატარა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, კომპანია BCG-მ და წინა კვლევა ჩატარებული Edison Research-ის მიერ, რომელიც სოფლიო ხუთეულში შედის ესე კვლევების შედეგი, თუ ამ კვლევაში 1500 ადამიანი იყო გამოკითხული, იქ იყო 3000 ადამიანი გამოკითხული და ასე რომ ჩვენი მოსაზრება და ჩვენ უფლება გვაქვს რომ ვენდოთ იმ კვლევას, რომელიც გამოქვეყნდა ცოტა ხნის წინ Edison Research-ის მიერ, მაგრამ მე სხვა რამეზე გავუსვა აქ ხაზს. ის გასაგებია, რომ ჩვენი კანდიდატი ახლა ამ კვლევას არ დავიწყო, მე დავიწყო Edison Research-ს, რომ ჩვენი კანდიდატი ლიდერობს და ეს ასეც არის ბუნებრივია. მე აქ ხაზგასმელი კიდევ ერთი ფაქტორი არის, რა კვლევაც არ უნდა ჩაატარო. ვინც არ უნდა ჩაატაროს ეს კვლევა. სალომე ზურაბიშვილი არის ყველაზე უკან, მე გულისხმობ ლიდერი კანდიდატებს შორის, ხო? ანუ ყველა კვლევა ადასტურებს, რომ ქართულ ოცნებას ყავს მაჩანჩალა კანდიდატი, რომელიც სამეულის ბოლო ადგილზე არის და რაც თავარია, არც აქვს რესურსი, რომ უფრო წინ წაიწიოს, იმიტომ რომ ყოველი დღე ქალბატონს რესურსი, მაგალითად, ადმინისტრაციული რესურსი არის ძალიან დიდი და ყოველთვის ამაზე აკეთებს ხოლმე ოპოზიცია აქცენტს ყველა არჩევნებზე. ადმინისტრაციული რესურსი მაშინ არის დიდი, როდესაც ადმინისტრაციული რესურსი ემხრობა იმ კანდიდატს, რომელიც წარმოდგენილი არის ხელისუფლების მიერ. მე დარწმუნებული ვარ, ხა ყველა ინფორმაცია მოდის ხო ჩვენამდე, ხო? საჯარო მოსამსახურეების უდიდესი ნაწილი, ალბათ უმრავლესობა არ იზიარებს სალომე ზურაბიშვილს, არ ეთანხმება სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას. ამისად, ნუ ექნება ქართულ ოცნებას ადმინისტრაციულ რესურსზე მაინდა-მაინც გათვლა, იმიტომ რომ ამ ქალბატონის გამოჩენა ყოველდღიურად
ყოველდღიურად ჩვენ რო საერთოდ არაფერი არ ვაკეთოთ, ესე იგი და არანაირი კამპანია არ ვაწარმოოთ, საუბრობ ზურაბიშვილი ახერხებს იმას, რომ საკუთარ თვითდაზიანებები მიიყენოს. ახლა შეგახსენებთ, ყოველდღიური მისი გამოჩენა რაღაც ახალი სკანდალის მიზეზი ხდება, რაც მან სამცხე-ჯამახეთში გააკეთა განცხადებები. ახლა როგორ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ, რომ საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი, ხო, ეთნიკურ შუღს აღვივებს რეგიონში ჩასული თავის განცხადებებით. ეს მარტო ჩემი მოსაზრება არ არის, ამას ხო არასამთავრობო სექტორის მიზეზია. არასამთავრობო ორგანიზაცია ავრცელებს ამ თემაზე სპეციალურ განცხადებას და განმარტებას. რა ვიცი, ახლა თუ ცოტა ისე ნორმალური მრჩეველი მაინც აყავთ ქართულ ოცნებაში, ალბათ მე რომ მათი ვიყო საერთოდ არჩევნებამდე აღარ გამოვაჩენდი მათ ფავორიტს საერთოდ საზოგადოებაში, იმიტომ რომ კიდევ რამე არ ჩაიდინოს და საერთოდ უკანა რიგებში არ გადავიდეს კიდევ. რისი პოტენციალი ცალმეზურაბიშვილს ნამდვილად აქვს და მე მგონი ის რომ სამეულში არის, ჯერჯერობით ეს მათი მთავარი მიღწევა უნდა იყოს და ამით უნდა იზეიმონ. რაც შეეხება კორუფციულ სკანდალს და მოლოდინებს არჩევნებამდე. თქვენი გუნდის მოლოდინი როგორია? იქნება თუ არა ამ კორუფციული სკანდალის გაგრძელება, რომელსაც ჩვენ გვიანონსებს კომპანია ომეგას დამფუძნებელი და ისინი ასევე სამართლებრივ დავას აპირებენ ლონდონში, პარიზში და შესაძლოა ჩვენ კიდევ მოვისმინოთ სხვა ფარული ჩანაწერები. ხელისუფლება გვეუბნება, რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ დადგმული წინასაარჩევნო მასკარადი, რომლის რეჟისორიც არის მიხეილ სააკაშვილი. ხო, მე ნამდვილად არ ვიცი ახლა ბატონ ზაზო ქუაშვილს ან იმ წყაროს, რომელიც აწვდიდა რუსთავი ორს ამ ჩანაწერებს აქვს თუ არა კიდევ დამატებითი ინფორმაცია, თუმცა მე როდესაც ბატონ ზაზას ერთ-ერთ ბოლო ინტერვიუს უსმინე, მე პირადად ისე შთაბეჭდილება დამჩა, რომ ამ ჩანაწერების გაგრძელება არსებობს. ეს ჩემი პირადი მოსაზრება ამისი ვნახოთ. ყოველ შემთხვევაში სულ რომ არაფერი არ გავრცელდეს ამის შემდეგ, რაც ჩვენ მოვისმინეთ და ვნახეთ, მე მგონი სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ყველაზე უკანასკნელ სკეპტიკოსაც კი ჩამოუყალიბდეს აზრი, რეალურად ჩვენ რასთან გვაქვს საქმე. საქმე გვაქვს რეალურად ქურდულ ყაჩაღურ ხელისუფლებასთან, რომელიც ქურდული კანონებით მართავს ამ ქვეყანას. ეს ხო ყველა მოისმენთ. ეხლა რაც არ უნდა ალაპარაკონ ლევან ყიფიანი, ესე იგი თვალცრემლიანი, რომ ეს ყველაფერი დადგმული იყო, ხო? ამას ხო ეს ხო რაღაც ბავშვური სცენარებით მიდიან ეხლა წინ. ამას ვეღარ გადაფარავენ ვერაფრით. ეს სკანდალი ვერ გადაიფარება. თუ კიდევ უფრო არ გაღვიდება და თუ კიდევ უფრო არ გაგრძელდება, იმიტომ რომ ყველამ დაინახა, რომ საქართველოს სახელმწიფო ვერტიკალი არის პირდაპირ რაღაც მაფიოზური კლანი, რომელიც დაკავებულია იმით, რომ ვის ჩაუჯდეს წილში, ვის უნდა წაართვან ბიზნესი, ვის უნდა წაართვან ტელევიზია, რამდენი პროცენტი უნდა მიიღოს ქართულმა ოცნებამ, როგორც პარტიამ ამა თუ იმ ბიზნესიდან. ეს ხო ყველაფერი ვნახეთ. ამ გარჩევებში ხალხი სად არის უკაცრავად? ვინმე ფიქრობს საერთოდ საქართველოს მოსახლეობაზე და ამ იმ ხალხზე, რომლის 70% დღეს სიღარიბეში ცხოვრობს. ეს არის რაღაც ოჯახური, აი მაფია იტალიურად თარგმნოთ, ასე ითარგმნება, რაღაც ოჯახური გარჩევები, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, ვინ რამდენს წაართმევს ქვეყანას და ვინ რამდენს წაიღებს სახლში. როგორ შეიძლება, როგორ წარმოგიდგენიათ, თქვათ თუ ხელისუფლებას არ ექნება ამაზე არანაირი რეაგირება, საქართველოს მთავარ პროკურატურას არ ექნება დამაჯერებელი პასუხები გამოძიების ფარგლებში, აი ამ საქმის ბოლომდე მიყვანა. პროტესტი არსებობს რეალურად საზოგადოებაში, რადგან არ ისმის ჯერჯერობით პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც არა მხოლოდ პოლიტიკოსებს უჩნდებათ. ამ კითხვებზე პასუხები არც იქნება არჩევნებამდე, არავის არ ქონდეს იმის ილუზია, რომ ეხა პროკურატურა ამ დარჩენილ რაღაც 20 დღეში ამ საქმეს გამოიძიებს და არც არასოდეს არ გამოიძიებს, იმიტომ რომ ეხა დავიწყოთ იქიდან, რომ ვინ არის დღეს მთავარი პროკურორი, ხო, ბიძინა იანაშვილის პირადი იურისტი არის მთავარი პროკურორი, რომელმაც ეს პროკურატურა მთლიანად ბძინარე მზე თუ ნახავად გადააქცია და ეხლა ივანიშვილის ამბორს ელოდებიან, როდის გაიღვიძებს, ეს საქმე არ იქნება გამოძიებული ამ ხელისუფლების პირობებში. რაც შეეხება პროტესტს, ეხლა თუ ქართული ოცნებას გონია, რომ რახანს ხალხი ქუჩაში არ გამოდის აღშფოთებული, ამიტომ ეს პროტესტი არ არის მოსახლეობაში ძალიან ცდება. საკუთარ პროტესტს ამორჩეველი გამოხატავს 22 ოქტომბერს, როდესაც საარჩევნო უბნებზე მივა და საარჩევნო ყუთებთან დადგებიან. აი იქ გამოხატავენ საკუთარ პროტესტს. ვინაიდან დღეს იარაღი, რომელთაც უნდა დაამარცხო ქართული ოცნება, არის სწორედ იმ ბიულეტენში, რომელსაც საქართველოს თითოეული ამორჩეველი ჩააგდებს საარჩევნო ყუთში და ეს ზუსტად ასე მოხდება, როდესაც 22 ოქტომბერს ჩვენ გავისტუმრებთ სახლში ქართული ოცნებას საპრეზიდენტო არჩევნებით დაწყებული. ეს დაიწყება საპრეზიდენტო არჩევნებით. საინტერესო იქნება შედეგი, რომელიც 28 ოქტომბერს დაფიქსირდება. მადლობა ზაალ უდუმაშვილს, რომელიც იყო დღის ამბების სტუმარი და ჩვენ შემოგვიერთდება გიგი უგულავა საქართველოს პარლამენტიდან და ის ჩაგვერთვება მასთან ერთად ვისაუბრებ თავდაცვის სამინისტროს სკანდალზე და ასევე ევროპული საქართველოს მიერ გამოქვეყნებული დღევანდელი კვლევის შედეგებზე. კომპანია BCG-მ ჩაატარა კვლევა მოძრაობა ევროპული
საქართველოს დაკვეთით და დაფინანსებით. საველე სამუშაოები იყო 15-22 სექტემბრის ჩატარებული. გამოკითხულთა რაოდენობა არის 1505 ამომრჩეველი. შერჩევა მოხდა სამსაფეხურიანი რანდომირებული მეთოდით. საქართველოს მოქალაქეები 18 წლის ზემოთ არიან გამოკითხულები და არეალი იყო ამ კვლევის საქართველოს ტერიტორია ოკუპირებული ტერიტორიების. გამოკლებით კვლევა ეფუძნება ყოველი გამოკითხულის აზრს, მისი ცდომილებაა 2-3% ინფორმაცია სხვა ფაქტორების შესახებ, რომელმაც შესაძლოა გავლენა მოახდინოს გამოკითხვის შედეგებზე არ არსებობს და ძალიან საინტერესო მონაცემები, რომელიც ამ კვლევის მიხედვით არის გამოკითხულთა 13.2% გეგმავს, რომ მხარი ევროპული საქართველოს კანდიდატს დავით ბაქრაძეს დაუჭიროს. ოპოზიციური პარტიების კანდიდატს გრიგოლ ვაშაძეს მხარს უჭერს ამ კვლევის მიხედვით 13%, ხოლო ქართული ოცნების კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს მხარს უჭერს 10.2%, შალვა ნათელაშვილი 4.6%, სხვა კანდიდატები 3% და ყველას გადახაზვას აპირებს 7.2%, უარი პასუხზე 5.5%-მა თქვა. გამოკითხულთა 41.2% არ არის ჯერჯერობით ჩამოყალიბებული თავის არჩევანში. საპრეზიდენტო არჩევნებზე მისვლას კი გეგმავს გამოკითხულთა 62%. გიგი უგულავა, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო გიგი, სანამ ვისაუბრებდეთ ამ კვლევის შედეგებზე, მანამდე მინდა გკითხოთ თავდაცვის სამინისტროს სკანდალთან დაკავშირებით. სამხედრო პოლიციამ დააკავა 29 აგვისტოს 3 ადამიანი საბრძოლო ვაზნების გაყიდვაზე, თუმცა ეს ფაქტი ჩვენ გავიგეთ მხოლოდ დღეს. როგორ შეაფასებდით ამ მოვლენას და ფიქრობთ თუ არა, რომ ეს არის თემა, რომლის გამოც უნდა დადგეს მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი? მოგესალმები ლევან, მივესალმები მაყურებელს. სრულიად ცალსახაა ეს შემთხვევა არის. აისბერგის წვერი გამოჩნდა, მაშინ როდესაც პრობლემები გაცილებით უფრო ღრმა არის. ჩვენ ხედავთ გეგმაზომიერ ეროზია სახელმწიფო ინსტიტუტების. ჩვენ ხედავთ მუდმივ პრობლემებს, აი ესე მეტასტაზებით მოედო კორუფცია, მეტასტაზებით მოედო არაფორმალური მმართველობა სახელმწიფო სისტემას და ეს რატომ ხდება? იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ივანიშვილი, რომელიც არაფორმალურად მართავდა თავის მარიონეტებს სვავს. ჩვენ გვყავს ფარცხალაძე, რომელსაც გაცილებით უფრო მეტი ძალაუფლება აქვს, ვიდრე აღებული ყველა მინისტრს ერთად. ჩვენ გვყავს ფორმალური პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ჩვენ გვყავს რეალური მოძალადე ფარცხალაძე, რომელიც გაცილებით უფრო მეტ საქმეს, ასე ვთქვათ, აკეთებს და აგვარებს, ოღონდ თავის სასიკეთოდ, როგორც ჩვენ დავინახეთ. აქედან გამომდინარე, ეს გაორება ბუნებრივია იწვევს ძალიან ლოგიკურ დასკვნას. ეხლა თუ სახელმწიფო სისტემაში და სახელმწიფო აპარატში მომუშავე ადამიანები ხედავენ, რომ არსებობს ფარცხალაძე, რომელსაც შეუძლია ყველაფერი მოიპაროს, არსებობს ადამიანები, რომლებსაც ყველაფერი დასაშვებია და ამავე დროს ხედავენ, რომ ეს მინისტრიც და ესე ვთქვათ, საუკეთესო შემთხვევაში არაფრის მაქნისია და უარეს შემთხვევაში ანალოგიურ სქემებშია ჩაბმული, ბუნებრივია ეს პროცესი, ესე ვთქვათ, გახსნის პროცესი წავა. ჩვენ ეს ვნახეთ იუსტიციის სახში, როდესაც აბსოლუტურად რაღაც გიჟური რაღაც რეგულაციები მოიგონეს და ამის გამო პრაქტიკულად კინაღამ ჩამოიმხო იუსტიციის სახლი. ჩვენ ამას ვხედავთ თბილისის მერიაში სამწუხაროდ, როდესაც სახელმწიფო, ანუ მერიის ფულით 18 მილიონი უნდა დაიხარჯოს მანქანების ტაქსების გადაღებაზე. რატო რა ბევრი აქვს მერიას ფული, ცოტაა გაჭირებული თბილისში, ცოტაა პრობლემა მისახედი, რას ვეცით ამ ტაქსებს და თანაც ახლა ერთი ფულით ერთი იმათ უნდა გადავალოთ. თან ეს ერთჯერადი ხო არ არის. ეს არის მრავალჯერადი, ეხლა ხვალ ახალი ტაქსი მოვა, იმასაც ვაუჩერი უნდა მივწოთ, ანუ გამოდის რომ რა არის მერიაა თუ სამღებროა. ამიტომ ეს იმდენად აბსურდამდე მივედით, რომ ეს არის კლასიკური გახსნის მაგალითები და სწორედ ეს არის ამოცანა, ეს მოიტანა ივანიშვილის არაფორმალურმა მმართველობამ ხაზს უსვავ, ეს მოიტანა იმას, რომ ყველა რაიონში, ყველა გამგებელი გახდა ფეოდალი, რომელიც ესეთ აი ამ გამოთქმას ვიტყვეს, მაიახატას კრაიო რუსული გამოთქმა არსებობს, ყველა გამგებელი ეგ არის, ეგრეა, რომ იმაზე არის, გეგონება პომპეის უკანასკნელი დღეებია, ციცქნიან აქ რაღაცა, რაც შეუძლიათ და კაჭკაჭებით მიაქვს სახში. ეს პროცესი შეუქცევადი იქნება, თუ ქართული ოცნება და მისი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი არ დაამარცხდა 28 ოქტომბრის არჩევნებზე. კვლევების მიხედვით, რომელიც დღეს გამოაქვეყნეს, ბატონო გიგი, თქვენი კანდიდატი ლიდერობს. რამდენად გაძლევთ ეს ოპტიმიზმის საფუძველს, რადგან მაინც ალბათ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება მეც გითხრათ, რომ ეს თქვენი დაკვეთით ჩატარებული კვლევაა და შედეგიც, რა თქმა უნდა, არის თქვენთვის სასიამოვნო და სასარგებლო.
ნებისმიერ ადამიანი შეუძლია ბუნებრივია და უფლება აქვს ამ თემაზე თავისი აზრი იქონიოს. ჩვენ საუბრობთ რაზე, ხა ყველა მსოფლიოში პარტია, ყველა ქვეყანაში პარტიას წარმოადგენს, ბუნებრივია ყავს კონტრაქტორები, ატარებს კვლევას, ეს არის ძალიან ჩვეულებრივი. აქ არაჩვეულებრივი ის არის, რომ დანარჩენი პარტიები რატო არ აქვეყნებენ, მაშინ როდესაც ყველა საუბრობს, რომ ჩვენი კვლევა გაგვაჩნია. ამაზე საუბრობს პარლამენტის თავმჯდომარე და ქართული ოცნება, რომ ჩვენი კვლევა გაგვაჩნია და ორჯერ და სამჯერ აღემატება. ამაზე საუბრობს სხვათა შორის სხვა დანარჩენი ოპოზიციური პარტიის ლიდერები. თუ გამოაქვეყნონ მინუშლის ხელს, მე შეგახსენებთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეში დაახლოებით 200 მასშტაბები გასაგებია, მაგრამ ისევე მეორე არსებობენ ორგანიზაციები, რომელიც აი მაგალითად შეგვიდით real clear politics-ზე ნახავთ უამრავ სხვადასხვა ტიპის კვლევას ერთი და იგივე თემებზე და სხვა შორის ზოგან განსხვავებულიც არის ხოლმე ისინი. მაგრამ აქ ამიტომ მე ვერაფერს ტრაგიკულს ვერ ვხედავ იმაში, რომ პარტია და პირიქით მისასალმებელია, რაც უფრო მეტი მონაცემი იქნება, ადამიანებს ექნება და პროფესიულ საზოგადოებასაც, ექსპერტებსაც შედარების საშუალება და უფრო სწორი დასკვნის გაკეთების შესაძლებლობა ექნებათ. ამიტომ ეს არის ძალიან მისასალმებელი და მე მხოლოდ იმ სკეპტიკოს ჩვენ კოლეგებს მოვუწოდებდი, თუ აქვს და იძახიან, რომ აქვს, გამოაქვეყნონ. არაფერს ამაში პრობლემურს ვერ ხედავ. პრობლემური ლევან სხვა საკითხია. პრობლემური არის ის საკითხი, ერთის მხრივ, როდესაც ქართული ოცნება, როდესაც კვლევები მათ არ მოწონთ, ეჭხურებიან, ვიცით, სამკვდრო სასიცოცხლოდ NDI-ს და ARI-ს გადაეკიდა. რატო? იმიტომ რომ არ მოწონდათ მათი კვლევები და არ მოწონთ დღემდე. იმიტომ რომ რაც არ უნდა მძიმე იყოს რეალობა პოლიტიკოსი იმიტომ ხარ რომ მიიღო და არ ეწყუბო სარკეს ან არ დაამტვრიო თერმომეტრი მაშინ როდესაც გაქვს სიცხე. აი ეს არის განსხვავება ჩვენსა და სხვა პარტიების მიდგომებს შორის, მაგრამ შინაარსია ეხლა მნიშვნელოვანი. შინაარსი რატომ არის მნიშვნელოვანი? ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩვენ გვაქვს პირველად სურათი, სადაც სახელისუფლებო კანდიდატს არ აქვს დიდი უპირატესობა, არამედ საერთოდ მესამე ადგილზეა. ჩვენ აქამდე შეჩვეული ვიყავით, რომ სახელისუფლებო კანდიდატს კვლევებშიც მათ შორის ჰქონდა კატასტროფულად დიდი უპირატესობა ხოლმე და რეალურად ჩვენ ვრჩებოდით, ესე ვთქვათ, იმის ამარა, რომ უყურებდით ოპოზიციურ კანდიდატებს შორის დავას. ეხლა რეალურად სურათი არის სხვა. ეხლა გვაქვს მეტნაკლებად 3 კანდიდატი, რომელსაც თანაბრად აქვს შანსი გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. სულ მცირე გავიდეს მეორე ტურში. ასევე ვხედავთ იმ კვლევიდანაც, რომელიც რუსთაველმა ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა, ისევე როგორც ამ კვლევიდან ჩანს, რომ პრაქტიკულად მეორე ტური არის გარდაუვალი. მაშინ, როდესაც ჩვენთვის ცნობილია, რომ ბიძინა ივანიშვილმა თავის ფრაქციას რო შეხვდა, პირდაპირ დავალება მიცა, რომ ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ პირველ ტურშიო. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ მითითება ხალხის ნებაზე ძალადობის. ჩვენ ვხედავთ, ეხლა რაც არ უნდა სარწმუნო მიგაცდეს ან არა, რომ ბაქრაძე პირველ ადგილზეა, ფაქტი არის ისა, ჯერ ერთი ესე ვთქვათ, ცდომილების არეალში, ანუ ორი კანდიდატი, ბაქრაძე და ვაშაძე, ძალიან ახლოსაა ერთმანეთთან, ცდომილების ფარგლებშია, მაგრამ ძალიან ჩვენ საცხარულად ბატონი დავითი ლიდერობს, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელოვანია ის, რომ ქართულმა ოცნებამ თავის ნაცად ხერხს მიმართა ისევ. ანუ უნდა ეხა შექმნას მტრის ხატი, უნდა წარმოაჩინოს, რომ აი ეხა მგელი მოდის და მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიმართულებით სოციალური, ეკონომიკური ქართული ოცნება და ხელისუფლება ამ გელს ხატავს ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს სახით? დიახ. მუშაობს დღეს აი ეს მესიჯი საზოგადოებაზე და ამომრჩეველზე? აი ზუსტად აი ეს არის სწორი. ჩვენ ვნახეთ, რომ 2016 წლამდე ამ მესიჯმა იმუშავა. ჩვენ ვნახეთ მაშინ უამრავი ქართული ოცნების კოორდინატორი, რომელიც კარდაკარ დადიოდა და ეუბნებოდა. დედაჩემთან მივიდნენ და დედაჩემს სიტყვასიტყვით ასე ვთქვათ. კი ბატონო, ჩვენ არა ვართ კარგი მთავრობა, ძალიან ბევრი რამე ვერ შეგისრულეთ, დანაპირები ვერ შეგისრულეთ, მაგრამ აი ის იმაზე უკეთესები ხო ვართ. აი ისინი არ უნდა მოვიდნენ, თორე დაიღუპება ქვეყანა. სამწუხაროდ მაშინ მოხდა ისე, რომ ტაქტიკურად, სტრატეგიულად არასწორად ბევრი რამე წარიმართა და ჩვენ, ესე ვთქვათ, მივეცით საშუალება ქართულ ოცნებას ეს თამაში წამოეწყო. აი ზუსტად ეხლა ეს ამ თამაში, მაგრამ მაშინ მართლა ორი პოლუსი იყო. დღეს რეალურად არსებობს უამრავი ადამიანი, რომელსაც აღარ უნდა ივანიშვილის ჭაობში ცხოვრება, მაგრამ ამავე დროს აღარ უნდა წარსულში დაბრუნება, აღარ უნდა წარსულის ქება.
უმეტესობა მოსახლეობის ასეთია. აქედან გამომდინარე ზუსტად ვამბობ იმას, რომ ყველაზე მეტი ზრდის რესურსი აქვს სწორედ დავით ბაქრაძეს, რომელიც ამ კონკრეტულ არჩევნებზე მე არ მიყვარს აბსტრაქტული ლაპარაკი, ამ კონკრეტულ არჩევნებზე ხვალინდელ დღეს განასახიერებს დავით ბაქრაძე. შეიძლება ქვედაკალათაში არიან საინტერესო კანდიდატები, მაგრამ ასევე ვიცით, რომ ქვედაკალათიდან გამარჯვების ან რეალური ხელშესახები რეზულტატის შანსი არავის არ აქვს. ამიტომ არ უნდა დავიბრმავოთ თავი. არის 3 კანდიდატი, ამ 3 კანდიდატს შორის ყველაზე მეტი წარმატების საფუძველი, ყველაზე მეტად რყევის, ნგრევის, რევოლუციების და უბედურებების და გაყალბებების და ამების გარეშე ცვლილებას შეძლებს და დადებს დავით ბაქრაძე. სწორედ ამიტომ არის ის უალტერნატივო კანდიდატი, უფრო სწორედ ერთადერთი რეალური ალტერნატივა ამ ხელისუფლების წარმომადგენლის და მთლიანად ამ ხელისუფლების. გაიზიარებს თუ არა ამომრჩეველი თქვენს ამ პოზიციას და მოსაზრებას 328 ოქტომბერს ერთად ნახავთ. მადლობა ევროპული საქართველოს ერთ-ერთ ლიდერს გიგი უგულავას, რომელიც პასუხობდა ჩვენს კითხვებს და ძალიან საინტერესო პოსტი ჰქონდა სოციალურ ქსელში პოლიტოლოგ გია ნოდიას, ის რაზეც ზაალ ოქუაშვილი მოგვიყვა პარული ჩანაწერებიდან გამოჩნდა თავის შინაარსით, რომ შოკის მომგვრელია, უფრო სწორად შოკის მომგვრელი უნდა იყოს, ის ადასტურებს ან აჭარბებს ყველაზე უარეს წარმოდგენებს, რაც ბიძინა ივანიშვილს მართვაზე ჰქონდა, მაგრამ ეს თავისთავად არნიშნავს, რომ შედეგი იქნება ისეთი დრამატული, როგორც შეიძლება ბუნებრივი ან სამართლიანი მოგოჩვენოს, რას აპირებს ხელისუფლება და როგორ შეიძლება შეფასდეს ხელისუფლების ნაბიჯები და ოპოზიციის შანსები წინა საარჩევნოდ. რეკლამის შემდეგ გია ნოდია იქნება ჩვენი სტუდიის სტუმარი. რეკლამის შემდეგ დღის ამბები პირდაპირ ეთერში აგზელებს მუშაობას ჩვენ შესავალში გადაცემის ვსაუბრობდით იმაზე, რომ შეიძლება კორუფციული სკანდალისა და საპრეზიდენტო კანდიდატის გამო უმრავლესობის რამდენიმე წევრი გასულიყო საქართველოს ოცნების საპარლამენტო გუნდიდან, თუმცა რევაზ არველაძემ უმრავლესობის უხუცესმა წევრმა ეს ფაქტი ამავე ჩვენთან საუბარში კატეგორიულად უარყო, მან თქვა, რომ ის მხარს უჭერს სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას და ჩვენ ასევე გვქონდა რომან კაკულიას განცხადება ფარული ჩანაწერების სკანდალთან დაკავშირებით ჩვენს შესავალში, სადაც ის ამბობდა, რომ თუ ის დაინახავს, რომ თქვა ყოფილი მაღალჩინოსნები ან მოქმედი თანამდებობის პირები ჩართული არიან ამ კორუფციულ სკანდალში, მას ექნება ღირებულებითი აცდენა იმ გუნდთან, სადაც არის და დატოვებდა. უმრავლესობას, როგორც მატყობინებენ, რომან კაკულიას სურს ამ თემაზე თუ სხვა თემაზე განცხადების გაკეთება, ჩვენ მზად ვართ მას დავუთმოთ ეთერი და რამდენიმე წუთში მოვისმენთ რომან კაკულიას განცხადებას, მანამდე კი პოლიტოლოგი გია ნოდია არის ჩვენი სტუდიის სტუმარი. ძალიან ინტერესო პოსტი ჰქონდა სოციალურ ქსელში, როდესაც განიხილავდით ფარული ჩანაწერების სკანდალს, ადარებდით ამას 2012 წლის და 2013 წლის მოვლენებს. პრაქტიკულად ყველა, ვინც ხელისუფლების აქტიურად უკმაყოფილო იყო, მზად იყო ბიძინას დროშის ქვეშ დამდგარიყო, თუმცა დროებით დღეს უკმაყოფილება შეიძლება მეტიც იყოს, მაგრამ არ არის ძალა, რომელიც ამ უკმაყოფილოთა მობილიზებას შეძლებს. სააკაშვილი კვლავ ცდილობს ისეთ ფიგურად, როგორც 2013 წლის ნოემბერში, მაგრამ როგორც ჩანს, ერთ მდინარეში ორჯერ ვერ შეხვა, მთავრობისთვის სწორედ ოპოზიციის ფლანგზე გათიშულობა თავარი კოზირი და მას აქტიურად იყენებს. ანუ რა გამოდის ბატონებია, რომ დღეს რეალურად ხელისუფლების მიმართ არის უკმაყოფილება, თუმცა საზოგადოება ვერ ხედავს გამოსავალს ოპოზიციაში და თუნდაც სააკაშვილში. ეს პოსტი რო დავწერე, უფრო მეტად იმას გულისხმობდი, რომ ასეთი სკანდალური მხილება რაც საზავქოაშვილისგან ვნახეთ, თეორიულად, ჰიპოთეტურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამას შეიძლება რაღაც ძალიან მძაფრი მყისიერი რეაქცია გამოიწვია, ვთქვათ, აქციების სახით, ამაზე იყო საუბარი, ამიტომ მე არ შემიდარებია პირველს, ბევრი ადარებდა, ვთქვათ, 2012 წლის ვიდეოებს, ციხის კადრებს და აი საუბრობდნენ იმაზე, რომ იმან რატო გამოიწვია, ვთქვათ, დიდი გამოსვლები, ამან რეზონანსი გამოიწვია, მაგრამ ეს რაღაც გამოსვლებში ყოველ შემთხვევაში და ისეთ მყისიერ აღშფოთებაში არ გადაზრდილა. მაგრამ რა თქმა უნდა და იქაც წერო, რომ არჩევნებისთვის კიდევ ერთი დარტყმა მიიღო ქართულმა ოცნებამ ამ კადრებით, ისედაც მანამდე რამდენიმე სკანდალური პრობლემა ჰქონდა, ხანდახან ეს იყო უშუალოდ სალომე ზურაბიშვილის გამონათქვამები, ხანდახან თქვათ ეს მარიხუანის საკითხი, რაც პირდაპირ მას არ უკავშირდება, მაგრამ მან მიიღო როგორც კანდიდატმა დარტყმა და კანაფის დედოფალი შეარქვეს. ასე თქვათ, ეს კიდევ ერთი დარტყმაა წინა საარჩევნოდ სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურაზე და რა თქმა უნდა ამცირებს შანსებს, რომ მან გაიმარჯვოს, მაგრამ ეს არ არის გარანტია იმისა, რომ ის არ გაიმარჯვებს. და იმის გათვალისწინებით, რომ
ამ გარანტიებს რა ვერ ქმნის უნდობლობა ოპოზიციის და სააკაშვილის მიმართ? ერთი არის, რა თქმა უნდა, ეს ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული რესურსი, ახლა ორი სხვადასხვა ნახეთ გამოკითხვა, ორივე შეიძლება ითქვას, რომ თქვა კი ბატონო ოპოზიციური პარტიების დაკვეთილი, მაგრამ ისედაც რომ შევხედავთ საზოგადოების განწყობას, ძალიან დამაჯერებელია, რომ სალომე ზურაბიშვილი მესამე ადგილზეა, ხო, ორი ოპოზიციური კანდიდატის შემდეგ, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ბევრია გადაუწყვეტელი ამორჩეველი, იმ გადაუწყვეტელ ამორჩეველზე ხშირად, ახერხებს ხო ხელისუფლება გავლენის მოხდენას, ყოველ შემთხვევაში ბევრჯერ გვინახავს, ასე რომ საზოგადოებრივი აზრი თქვათ ისეთია, რომ სალომე ზურაბიშვილი კი არაპოპულარულია, მაგრამ მაინც აქვს შანსი, იმიტომ რომ ეს ამ ადმინისტრაციულ რესურსს ამოქმედებს ხელისუფლება და რაღაცას გააკეთებს. ახლა ცხადია ის ეცდება ამის ამოქმედებას, ეს რამდენად საკმარისი იქნება, ვნახავთ ამას ამ თვის ბოლოს, მაგრამ მასაც აქვს გარკვეული რესურსები. მაგრამ რა თქმა უნდა, რაც თქვენ ბრძანეთ ეს ოპოზიციის გათიშულება თავისთავად ის, რომ ერთიანი ოპოზიციური კანდიდატი არ არის და თქვათ ოპოზიცია სხვადასხვა კანდიდატები არიან, სამი ძირითადი კანდიდატია, ორი ოპოზიციური, ეს თავისთავად არ არის პრობლემა, მაგრამ ის რომ საკმაოდ დაძაბული ურთიერთობა აგრეთვე ორ ძირითად ოპოზიციურ პარტიას შორის, რომელიც 2 წლის წინ ერთი პარტია იყო, ეს ნამდვილად პრობლემურია ოპოზიციისთვის და ამან შეიძლება, რა თქმა უნდა, ითამაშოს ქართული ოცნების კანდიდატზე, მაგალითად თუ გავიდა მეორე ტურში სალომე ზურაბიშვილი და ერთ-ერთი ოპოზიციური კანდიდატი, რაც ჯერჯერობით ყველაზე უფრო სავარაუდო შედეგი ვარიანტი შეიძლება იყოს, სცენარი შეიძლება იყოს პირველი ტურის, ჩვენ ვერ ვიქნებით 100% დარწმუნებული, რომ მეორე ოპოზიციური პარტიის კანდიდატები, ესა ამორჩევლები უკაცრავად მისცემენ ხმას, თქვა დავით ბაქრადეს ან გრიგოლ ვაშაძეს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ასეთი დაძაბული ურთიერთობაა მათ შორის. დღეს სააკაშვილი არის თუ არა ფაქტორი, რომელიც შეიძლება გარკვეული თვალსაზრისით მუშაობდეს ხელისუფლების სასარგებლოდ, მაგრამ ჩვენ გვახსოვს 2016 წელს არანაირი კვლევები და არანაირი მონაცემები არ იძლეოდა იმის საფუძველს, რომ ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობას აიღებდა, თუმცა კამპანიის ბოლო პერიოდში ვნახეთ სააკაშვილის განცხადებები, რომ ის იყო უკვე სარფთან ჩამოსული და საქართველოში აპირებდა დაბრუნებას და ასე შემდეგ და ამან გარკვეულწილად მაშინ ითამაშა ხელისუფლების სასარგებლოდ როლი. დღეს ეს ფაქტორი მუშაობს თუ არა ისევ ხელისუფლების სასარგებლოდ? რაღაც ზომით მუშაობს, თუმცა ისე დრამატულად არა. ამ შემთხვევაში უკვე შეიძლება პოზიტიურია, რომ ორი ოპოზიციური კანდიდატია და თუ მაინც და მაინც სააკაშვილის გეშინი არის მეორე ძლიერი ოპოზიციური კანდიდატი და შეიძლება მას მისცე ხმა, მაგრამ ეს გარკვეულად კოზირი რჩება ხელისუფლების, ასე ვთქვათ, რიტორიკაში, პრაქტიკულად, ეს ბევრს უთქვამს და მეც გავიმეორებ, რომ ხელისუფლების რიტორიკა არ არის იმდენად ფოკუსირებული, მაგრამ ჩვენ კარგი ხელისუფლება ვარ და ჩვენ ამდენი კარგი გავაკეთეთ და ეს დაგვიფასეთ, არამედ გეშინოდეთ ალტერნატივის. და პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, ძირითადი მესიჯი, როგორც მე მესმის ის, ხელისუფლების არის ის, რომ ჩვენ შეიძლება ცუდები ვართ და უნიათოები ვართ, მაგრამ ჩვენ უზრუნველყოფ სიწყნარეს და სტაბილობას და სააკაშვილი ეს ნიშნავს არასიწყნარეს და არასტაბილობას, ეს ნიშნავს არეულობას და გეშინოდეთ არეულობის, გეშინოდეთ სააკაშვილის. აი ეს არის ძირითადი გზავნილი, რითაც მათ შეიძლება ითქვას, რომ მოიგეს 2016 წლის არჩევნები, ან მოიგეს ასეთი უპირატესობით და იმედი აქვთ, რომ 2000 წელს წლევანდელ 2018 წლის არჩევნებზეც იმუშავებს. აი იმუშავებს თუ არა ვნახოთ. ეს გზავნილი 28 ოქტომბერს გამოჩნდება საპრეზიდენტო არჩევნების დღეს. მე როგორც გითხარით, ჩვენთან სურდა ჩართვა რომან კაკულიას, თუმცა ქართული ოცნების პრესსამსახურიდან მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ ჩვენი გადაცემის შესავალში ჩვენს წყაროზე დაყრდნობით მოყოლილი ამბავი, რომ ქართული ოცნების რამდენიმე დეპუტატი შეიძლება და გასულიყო უმრავლესობიდან, მათ შორის რომან კაკულია კორუფციული სკანდალისა და საპრეზიდენტო კანდიდატის გამო სინამდვილეს არ შეესაბამება და უმრავლესობის დატოვებას დღეს არც ერთი წევრი არაპირებს. ასეთი იყო დღის ამბები 4 საათზე. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. თქვენ წინგელით ტელეპირველის ეთერში საინფორმაციო გამოშვება ზუსტად 17 საათზე, სადაც დღის მნიშვნელოვან თემებზე იქნება საუბარი.